ეს მორიგი ტრიუკი ივანიშვილის ტერმინოლოგიით და ფრაზეოლოგიით რომ ვისაუბრო, დარწმუნებული ვარ, აღარავისთვის იქნება საკმარისი. ხალხი ელოდება რეალურ ცვლილებებს, რეალურ ხელისუფლების ცვლილებას, რეალურ არჩევნებს, რომლითაც კი არ მოხდება ივანიშვილის პაიკების გადაადგილება. კობახიძის ღარიბაშვილის ჩანაცვლება, შემდეგ ღარიბაშვილის პაპუაშვილის და ასე შემდეგ. არამედ რეალურად ისეთი ხელისუფლების არჩევა, რომელიც მისცემს პოლიტიკურ პროცესებს ნორმალიზების შესაძლებლობას და რაც ყველაზე მთავარია და რისთვისაც აქ ორი ტყვირა დგას ქართველი ხალხი რუსთაველის გამზირზე და არამხოლოდ თბილისში, დავიბრუნებთ ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს. მაშინ როდესაც დღესაც მქონდა კომუნიკაცია ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან, ივანიშვილის ხელისუფლებაში დარჩენის პირობებში, თუნდაც ეს რამდენიმე დღეც კი, ძალიან სერიოზული საფრთხეების წინაშე დგას ჩვენი ქვეყანა, როგორიც არის შესაძლო უვიზო რეჟიმის შეწყვეტა, ისევე როგორც ასოცირების ხელშეკრულების გადახედვა. აი, პარტნიორებზე საუბრობ და არ შემიძლია არ გითხოთ მაკრონისა და ბიზნე ივანიშვილის საუბართან დაკავშირებით. დღეს რამდენიმე განცხადება ვნახეთ ქართული ოცნებიდან, შემდგომ უკვე საფრანგეთის პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან, მე ისევ ქართული ოცნებიდან. დიდ რამ მაინტერესებს რა ჩვენ, აი სამი მნიშვნელოვანი საკითხი რო გამოყოთ. პირველი ალბათ რომ ბიზნე ივანიშვილს ურ ეკავს მაკრონი და არ ურ ეკავს პრემიერ-მინისტრს. რა იყო თქვენთვის მთავარი აქცენტები, აი დღევანდელი დღე რომ შევაჯამოთ მაკრონისა და პრემიერ-მინისტრსა? ამ კრიმინალური დაჯგუფების ძალაუფლების წყარო რომ არის ივანიშვილი, ეს ძალიან კარგად იციან ჩვენმა პარტნიორებმა, ამიტომ არის რომ არანაირი სატყუარას არ წამოეგება არც საერთაშორისო საზოგადოება და არც ქართული საზოგადოება, თუ ივანიშვილი ახლა შეცვლის კობახიძეს ღარიბაშვილთან ნებისმიერი სხვა პაიკით. ეს ერთი. მეორე ის რომ დარწმუნებული ვარ, ეს იყო ერთგვარი ბოლო გაფრთხილება საფრანგეთის პრეზიდენტის მხრიდან, რომლის ქვეყნის მოქალაქეც არის თავად ივანიშვილი, რომელმაც სავარაუდოდ მას შესთავაზა ერთგვარი უსაფრთხოების გარანტიები და თუ ივანიშვილმა ეს გარანტიები არ მიიღო და უარი განაცხადა ამ ბოლო გაფრთხილებაზე, შემდეგი ნაბიჯი აუცილებლად იქნება სანქციები, რაზეც ასევე ღიად საუბრობენ უკვე ჩვენი ამერიკელი პარტნიორები, რომლებთანაც ასევე ყოველდღიურ კონტაქტში ვართ. ეს საერთაშორისო სანქციები შეიძლება პირადად ივანიშვილისთვის იმდენად მნიშვნელოვანი არ იყოს, იმიტომ რომ უკვე ამ დრომდე გადაათამაშებდა თავის ფინანსურ აქტივებს, თუმცა რეჟიმის რღვევისთვის, რაც ნამდვილად უკვე დაწყებულია, ეს ბუნებრივია იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ივანიშვილი ამგვარ იზოლაციაში დიდხანს ვერ გაძლებს და მოუწევს ბოლო-ბოლო მაინც ხელახალი არჩევნების ჩანიშვნა. დიდი მადლობა.